გამოვიდეთ გარეთ? ლეო ბაბა. გავისეირნოთ ერთად? ა? გავისეირნოთ ბუნებაში შენთან ერთად? ა? გარეთ გინდა შენ? მოლი, მიესალმე ყველას. მოლი. მოგესალმებით ყველას. ბედნიერი დღე გქონოდეთ. ხო ბაბა. ჩვენთან კვირა დღე არის და გადავწყვიტეთ. სხვასთან ვინ იქნება? სხვასთან რა იქნება? ნუ როცა დავდებ შეიძლება კვირა დღე არ იყოს და მაგიტო. ცოტა გაციებულები ვართ დედა-შვილი. მამიკო გამოძვრა. ეველინამ გადამდო. ვახველებთ ორივე ამ კორონა ჟამს. და გადავწყვიტეთ ცოტა ქალაქიდან მოშორებითაც არ ითქმება. ისე ერთი ვიდეო გვიდევს უკვე იმ ტყეში რო ვართ ნამყოფი. და გადავწყვიტეთ გავიყვანოთ. ერთი წლის წინ ვიყავ. კორონას ერთი წლის წინ. კორონა არა, ექვსი თვის უკან დაახლოებით, ხო, 6 თვის უკან ვიყავით და ცოტა ტყეში გავიყვანოთ, გავასეირნოთ. ჰაერს ჩაისუნთქავს. ბევრი ხეებია იქ, ნაძვნარია. და რა ვიცი, წავიყვანეთ მოლიც. ცოტა 1-2 საათით გავისეირნებთ, ვიდრე სადილი მოუწევს ევეს და ევე უკან ზის. ედი. ნუ ნუ. აი გავისეირნებთ, ესე გავატარებთ კვირა დღეს და მერე მოვბრუნდებით. ევეს ვასადილებთ და ჩვენც ვისადილებთ და მოლი იმედია ჭკვიანად მოიქცევა. იმედია, და ზურას არ გააბრაზებს იმედია. და დავტოვებ ტყეში. იმედია მანქანის გასაჩერებელ ადგილს ნახავთ და არ მოგვიწევს უკან მიბრუნება სახლში. იმედი. იმიტომ რომ ქვემოთ ძალიან ბევრი მანქანები ეყენა და აქ ეხლა ფიზიკურად ვერ დააყენებ და მაგიდო არაა და ოპა. ეხლა აქეთ ნახოთ რა სიტუაციაა. კვირა დღე. კვირა დღეა და მაგიტო არის ესეთი ამბავი. იქეთ წარმოდგენაც არ მინდა ეხლა რა სიტუაცია იქნება. რომ მოუხვევ. აქეთ მაშინ აქ ვეყენა და აქ ვეყენა ხო და აღარა არ შეიძლება ნუ. Ως 12 στη σειρά, χωρίς διαφημίσεις. ოპა. აქაც ვერ დააყენებ. აქ ვერ და როგორ უყენებ. სამწუხაროდ გადაღება ვერ მოახერხე, ზურა გაცოფებულია. მანქანა ვერ დავაყენეთ ვერსად. ლამის მეორეჯერ მოგვიწია უკუსვლით დაბრუნება, რომ შეგვძლებოდა გზაზე გამოსვლა, მაგრამ მოლი გაჩერდი. სამწუხაროა, რომ ამ ხელაზე წამოვედით გასასეირნებლად. ზუგიტო. არ გადავიღოთ. ეხლა აქ ეხლა პირველად ამოვედით. ხო, აქეთ პირველად ამოვედით, მაგრამ აქ რომ ვნახოთ დასაყენებელი სადმე გზაზე ხო არ ვისეირნებთ. ტყეში ხო უნდა, ხო იქნებ იყოს აქეთ არა ვართ ნამყოფი და მაგრამ სადაც არის აი უშუალოდ კემპინგის ადგილი, ვით სადაც შეგიძლია ტყეში გაისეირნო, იქ არის არარეალური, უბრალოდ მანქანას ვერ დააყენებ, დააყენებ კი არა, ვერ გამოვედით. ხო იდე. არა უშავს, დავათვალიერებთ ესე. დავათვალიერებთ. ესე დავათვალიერებთ, ტყეში ვერ გავისეირნეთ, მაგრამ ესე დავათვალიერებთ. ვაიმე, ესე იგი. კვირას არ უნდა ამოხვიდე საერთოდ აქეთ. საერთოდ. საზიზღრობაა ეხლა აი. ნელა დე, ევეს როგორ ახველე. გავაჩერეთ როგორც იქნა მანქანა და აი როგორი საოცარი ხედია. ვაიმე. მოლა არ მაცლის გადაღებას. ულამაზესია. ესეც ჩვენი ათენი. ძალიან ლამაზია. აი მიზეზი თუ რატომ ვისეირნეთ ტყეში მანქანით და არა ფეხით. ვერცად ვერ დავაყენეთ მანქანა. აი ესენი სადაა? შეხები სად არიან? თუ ძალიან გული გვწყდება, რომ ვერ ვისეირნეთ ტყეში. მე თუ მანქანა არ შემხვდეს ეხლა. ოპა. აი, რები ხდება ესე გიწევს უკან ასვლით სიარული, რომ გახვიდე გზაზე. ნე ესე წვალობს ხალხი, ზოგს ორჯერ, სამჯერ უწევს უკან სვლით წამოსვლა. ესეთი სიტუაციაა. ნამდვილად არ გვეგონა ესეთი ამბავი თუ იქნებოდა, თორე მართლა არ წამოვიდოდ და აწი მე მგონი შაბათ-კვირას აქეთ არ გამოვიყედავთ. ცოტა ხნით გავჩერდით გზის პირზე, რომ ეველინას ეჭამა ხილი და ეხა იმედია გავალთ ცენტრალურ გზამდე, რომ სახლში წავიდეთ, თორე აი ესეთი სიტუაცია, ესე უნდა იდგე და უცადო, როდის ელა, ეხ. როდის გამოვლა ყველა მანქანა? ეველინას ამასობაში ხასიათი აერია. ჩვენც. კიდე არის ნეტა? ნახე, მოდის და მოდის. ეხი ხო რო ეკი, ფუფა. მაგრამ კარგი ის იყო, რომ სუსუზე ვითავედით ბოლომდე და ლამაზი ხედები ვნახეთ. მიუხედავად იმისა, რომ ფეხით ვერ ვისეირნეთ, მანქანით ისეთი ხედები ვნახეთ, რაც არ გვინახავს. ძალიან ლამაზი იყო. არა, ხო, პირველად. ხო, მაგარი იყო. ძალიან მაგარი. ღამეს იქნება ძალიან მაგარი. ღამეს საოცრება იქნება, მაგრამ გზა არის ცოტა ისეთ, რომ ღამე. ხო. მე მგონი გავდივართ გვეშველა. მას ჩამოეძინა ტელეფონზე. ჩამოეძინა. გვეშველა, გავდივართ, გადი. იმედია კიდე ვინმე გიჟი არ დაგვხვდება წინ, რომ უკან მივბრუნდეთ. ოპა. მე აქეთ ორივე მხარეზე უყენიათ მანქანები, გადასარევია. რა ენაღლებათ? ვარდება ბაბიშკა. ესე დაუსრულებლად არის მანქანები, მანქანები, მანქანები. აი აქ უხვევ მარჯვნივ, მგონი. ხო. სადაც იქნა ჩასახლ. აი აქ. აი ეგ ნახე რა ამბავია. აქ უყვებთ ხო? წავიდეთ ათენისკენ. ფირფიტად იქედან. რა აი აქეთაც იგივე სიტუაცია. შეხები ამოსახა. ვაიმე. რა ამბავია? მომავალ კვირას წამოვიდეთ, ხო თუ რა? არის ადგილი, გავაჩერო? აი. რა გააჩერო, წადი სახლში, რაც ქონდა დრო გათვლილი, რომ ვისეირნებთ და მოვალთ ვისადილებთ, მე მგონი მარტო ეველინას ვაჭამოთ საჭმელი და დავაწვინოთ ჭამის თავიც აღარ ნახე რა სიტუაციაა. მაგრამ არა, არ ვნანობ, იმიტომ რომ ზემოთ ძალიან ლამაზი იყო. უბრალოდ ფეხით გასეირნება რო გვინდოდა თორე. მაგარია, დღეს ვისეირნეთ მანქანით. მანქანით. საოცარი. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა. შენ შემოგევლე? აქ რო გააჩერო, სად უნდა წახვიდე? აქედან ვერ ანუ აგერ არის რაღაცა მაგიდები და ეს არის აქ ხო? არა, აქ მარტო ის არის, პატარა მონაკვეთი. პატარა ადგილი არის, სადაც შეგიძლია დაჯდე, თორე ტყეში სეირნობის სასეირნო, ენაც მებნევა უკვე. ტყეში სასეირნო თბილიკები აქ არ არის. ზემოთ არის. ფიზიკურად ეხლა ეველინასთან ერთად ფეხით ვერ ახვალ იმ ხელაზე. იმ ხელა მანძილია მოცილებული და აქ პირდაპირ კიდევ ვერ შეხვალ ესე სასეირნოდ. In 300 meters, continue straight. ხო, თორე ჩვენ კი ვივრით, ეველინა ვერ ივრის. წავედით სახლში. რა ტიპია? კუც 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 როგორ კუც კუცებს. აი. დონხანიზაც. ხამოშ. კვირას კაია, გამოხვალ დილას ცარიელია გზა და სადაც მიდიხარ, სადაც გაქვს სურვილი, იქ არე ხამოს გინეტ არ შეგიძლია არ დააყენო, გაისეირნო. რა ვიცი რა. ეველინა ერთობა. ბაბა. ეველინა. მოვედით სახლში და ვისეირნოთ აქ, აქ. დავაყენებ ეხლა პარკინგზე მანქანას ვისეირნოთ აგერ ასფალტზე. გინდა უკან იარე, რაც გინდა გააკეთე. აუ, ქალაქში ცარიელია ქუჩები. მარტო ტაქსიები არიან, შედარებით. ტაქსი, ტაქსი, ტაქსი. ეხლა ჩვენ ფალიროშიც რო ჩავიდეთ, იქაც ვერ ნახავთ. ვერ ნახავ, შანსი არა, შანსი არა. ეხლა თან იქ გამორიცხული. ევე! ჰაი! გამომიგზავნე კოცნა. გადაიფიქრე? სად მიდიხარ დედა სახლში? როცა მანქანები არიან, ბაბა. სახლში მიდიხარ დე? ისეირნა ბევრი. ისეირნა ბევრი მანქანა. ვაიმე. ოი, შემოკელი. ტკბილი კოკო. მოლიც აქ არის დაიღალა მოლი. შემოხორება. მოლი დაიღალა. ტიკი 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 ტიკი. ხო, დი. რა გიჟივით მოვყავარ. ვითომ მეჩქარებოდეს. ტუნტულა. ტუნტულა. არ უხდება ის ბოტასები ავიმართე, ზედა. ხო. გიასა. ელა, პროხორა. ევე. გიყვარს ჩირი? მაჭმავ ცოტას. ცი ჭამე დე, მე არ მინდა ჭამე შენ. კიდე რისი ჩირი უყვარს ევეს? ქლიავის? ნუ ესე მირთმევს ჩირს ევე გოგო. ხო? მერე ისადილებს. მე როგორ იპრანჭება. დაიძინა დედას გოგო. ევე.. ეს რა სათამაშოები აქვს ოთახში? უი, იატაკი უნდა მოწმინდო? მაჩვენე აბა როგორ წმენდი იატაკ. დედა როგორი მომხმარე ხარ დე შენ? სულ ესე მეხმარება ეველინა. დადე ეხა ეგ თავის ადგილზე, დედი. მოდი დავჯდეთ. მაგიდასთან დავჯდეთ. გინდა? მოდი. დედი. მაჩვენე აბა. ეს რა არის? ეს რა არის? ნენა. გინდა? ბანანი წეღან არ ჭამე? აბა ვაშლი სად არის მაჩვენე? ვაშლი სად არის? ვაშლი. არ გინდა ვაშლი რომ მაჩვენო? ვაშლი. მსხალი სად არის? ბრავო. ლიმონი სად არის? ლიმონი, ყვითელი ლიმონი. ბრავო! დედი. მამნე, ვერ ჩერდები ერთ ადგილზე, ხო? რა გინდა ეხა? ვსო, ეს წიგნი მოგვბეზრდა. ეხა სხვა სათამაშო უნდა მოვძებნოთ? რა გინდა რომ ვითამაშოთ? ფიქრობ? ჰა? გინდა პლასტელინით გამოვძერწოთ რამე? ჰა? პა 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 მოდი მოიტანე აქ და დაჯექი და გამოვძერწოთ რამე გინდა? არა? ფიქრობ? გაბრტყელე, დე. მოდი მოგეხმარები. მოდი უფრო გაგიბრტყელებ მე, რომ ეს გამოჭრა მერე ლამაზი ფორმა, ხო? მოიცოდე? აი, გავაბრტყელოთ, ესე გავაბრტყელოთ და ეხა შეგიძლია რომ გამოჭრა. მიდი გამოჭერი. ბრავო! როგორი ლამაზი ფორმის. ეს რა გამოვიდა, დედი? უი, მეორეჯერ ისე უნდა გამოჭრა? უი. გინდა სხვა ფერი მოგცე? გავაკეთოთ მერე ნამდვილი პეჩენიები? აქ რა უნდა გააკეთო, დედი? მოდი. აბა ვნახოთ აქ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. მოდი გული გავაკეთოთ, პატარა გული, აი აგერ პატარა გული არის, ნახე. მოიცადე? აი, ნახე როგორი გული გამოვიდა. აი, ლამაზი გული. ესეთი გული გამოვიდა. ვარსკვლავი გინდა გავაკეთოთ ვარსკვლავი. კაი, სიხარულო. მოლი წავიდა სასეირნოდ, დე. აი, ეს რა არის? ვარსკვლავი, ხო? ეს არის ვარსკვლავი. ჩემო ცქრიალი. ეს არის ვარსკვლავი. აბა ეხა რა გავაკეთოთ, მითხარი? დათუჩი გავაკეთოთ? აი, აქ არის დათუჩიც. კარგად გადავანაწილოთ ესე პლასტელი. მოიცა და კიდე უნდა პლასტელინი. ეგ ცოტა. მოიცა დედი, მაგითი არ გაკეთდება. არ მაცადე? არ მაცადე გაკეთება? ევე. ეს რა ციფრია, დე? აბა ეს რა ციფრი არის? მითხარი ეს რა ციფრია? ევე. რა წერია ამას? არ მეტყვი? აბა ეს რა ციფრია? 4. და ეს რა ციფრია? 3. ეს რა ციფრია? ეს დედი? ეს? 2. აბა ამის ქვემოთ რა იმალება? ეს რა ციფრია? 1. 1. მოდი აბა ეხა ავაწყოთ. პირამიდა, მოდი. მოდი ესე ავაწყოთ, აი. 1 2 არა. 3. თან ითვლი? ბრავო! ბრავო! მაგი არა, დე შეგეშალა, დედი. უი, შეგეშალა, აი ეგ მოდის მერე, ოთხი მოდის, აი ესე. მერე სამი. მიდი აბა. უნდა დაითვალე ეს რამდენია? 1 2 არ დაითვლი? აბა! უი, უი, მოდი ახლა დავდოთ თავის ადგილზე, ხო? აი დედას ეს მანია აქვს. ევე, როდესაც თამაშობს, შემდეგ ყველა სათამაშო უნდა დავდოთ თავ-თავის ადგილზე. და რატომღაც ვფიქრობ, რომ ესე ევე რომ უყურებს, რომ ყველაფერი თავ-თავის ადგილზე, მერე თვითონაც მიეჩვევა. ხო დე, მიეჩვევი შენ ყველაფერი თავ-თავის ადგილზე რო დადო? ის გინდა? მოგაწოდებ ეხლავე, მოიცა? ეს რაებია? არა უშავს, ყუთი გადმოდი აქეთ, აღარ გინდა. მერე ჩავყაროთ შიგნით რომ მორჩები, ხო თამაშს? პინგვინი, ხო? პინგვინს? პინგვინი. გიყვარს შენ პინგვინი? ვაიმე, პინგვინს რა უჭირავს ხელში, დედი? რა უჭირავს პინგვინს ხელში? ეს რა არის? ეს წითელი? ვაიმე, რა ტკბილი ხარ. გული. გული უჭირავს, ხო და გული უნდა მოვძებნოთ. ნახე, ეს ვინ არის? პიცა. პიცა და ვის უჭირავს პიცა? ეს ვინ არის? მაქვს. ქართულად რა ქვია? თაგვი. თქვი თაგვი? ეს რა არის? გული. გული. და გული ვის უნდა ეჭიროს? პინგვინს. მოდი ესე დავდოთ ერთად, ხო? ვსო, ესეც მოგბეზრდა? სხვა სათამაშო გინდა ეხლა? ნელა ფრთხილად. გარეთ ვერ გავდივართ. რაღაცნაირი ცუდია მიდია. და ვარჩიათ სახლში ყოფნა და ესე ვერთობით. ცოტა ხანში იოგურტს ვინ შეჭამს? დიდი სამბით გავუკეთე თევზის სუპი. არ ჭამა. ხო. არ არის ჭამის ხასიათი. ახველებს და ახველებს. ვინ ტიტინებს? ესე ვართ სახლში. ვცდილობ ცოტა გავერთოთ, მეც ისე ვარ, ალერგიისგანაც გაგუდული ვარ. უი, გაბრაზდი? ხველებითაც მახველებს. აი როგორ ერთობა ბოლო დროს ევე. ხო? შეუძლია ერთ ნახევარ საათი იყოს ესე დამჯდარი. მეც გაგუდული ვარ. თან ალერგიისგან, თან გაცივებისგან, თან მახველებს. კატასტროფა. რაც ევე ავად არის, ღამე თითქმის არ მძინებია არც მე და არც ზურას, იმიტომ რომ იღვიძებს ქალბატონი და მერე უნდა გართობა თამაში ღამე, თან ახველებს. წამლებს ვაძლევთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერჯერობით შედეგი ისეთი, რომ აი უკვე უვლის და უკეთესად არის, ჯერჯერობით ესეთი შედეგი არა გვაქვს და იმედია მალე გამოჯანმრთელდება. იმ ბაღში უნდა წაგვეყვანა და ესე წყალში ჩაგვეყარა. ვიზე ბრაზდებ თოჯინაზე? ბაიაზე ბრაზდები? რატომ? უი, უი, აჰა, ბაია. ამოვიყვანე. ოხ, მაგ ბაია გინდოდა? ხო და ბაღში უნდა წაგვეყვანა. მოვემზადეთ ყველანაირად, ჩანთად ჩალაგებული, გავზადებული თავის თეთრეულით, ტანსაცმლით ყველაფრით და ეს წყალში ჩაგვეყარა ყველაფერი და იმედია ეხლა მალე გამოჯანმრთელდება. დროზე გვინდა ბაღში რომ მივიყვანოთ. ხო დე, ბავშვებთან იქნები, გაერთობი. სურათები გადავიღოთ ერთად. მოდი. ნელა.. დაიღალე? ხო? ბევრი საქმე გააკეთე? დაიღალე ბაბა. ნელა. მიდი. მიდი. მიდი, ჯერ მიდი, ჯერ. მოლი. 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 მოლი გარეთ იყავი? ა? მოусვენ. ორი მოусვენ არის გოგოა სახლში. ევე, ბაბას აკატავებ? მიდი, გამაკატავე ბაბა. დააძინე, მიდი ბაბა, დააძინე. ნენა, მიდი. სად მიდიხარ ეხ? ბაზარში მიდიხარ ბაბა? მერე? სად უნდა იდოს ეგ დადი? სად უნდა დადო ეგ? ა მან შეინახე? სადაც დაინახა ეგ? იქ დადო ის. აბა უთხარი გადავიდეო. რა შვები დე? რა ბაბა? ეს? ეს? ნელა ფრთხილად. ოი? ნენა. ნენა. იძინებ? დაემშვიდობები ყველას? ბაი-ბაი, თქვი? კოცნას არ გაუგზავნი არავის? დაჯიბებოს, ქეთათოს, დემეს, ბესოს, ბაბუს, ერთ ბაბუს, მეორე ბაბუს. დე. უი! რო ვერ ისვენებს, ერთი წამითაც ვერ ისვენებს. არ იძახის? ჩამქრ ხო? აი მე ყველაფერს ეფერება, ყველაფერს. მადლობა ბაბას დღეს რო გვასეირნა ტყეში. ზურა, კარგი იყო ტყეში სეირნობა. მანქანით მაგარ. ესე ცოტა ის ოფ-როუდის გზები რო ყოფილიყო ვაფშე მაგარი იყო, მართლა გამისონდი არ. მართლა ოღონდ. დიდი სიამოვნებით თუ ნახავ მაგნაირი ვარ. შენ მარტო წადი მაშინ. წავალ ისეინებ მარტო მე. ნელა. Clouds. ცუნცულიკა. დავმშვიდობოთ ხო დე ყველას ეხლა. წავიდეთ მერე ვიბანაოთ ჩვენ. ევე, რას იტყვი? ნეტა რას ეძებ იმ კუთხეში? ბაბა დამაძინე, მიდი. დააძინე დე, ბაბა დააძინე. მოკლედ დაგემშვიდობებით. მშვიდობიანი ღამე. მშვიდობიანი ღამე. მოვიდა დრო ეველინას დაბანის, დაძინების. და ჩვენი დასვენების. შენი დასვენების, ჩემი რა გითხრა დასვენება საუთაობა აქვს.